რატომ არის თავისუფლება მთებში? თავისუფლების განცდა ზოგადად ადამიანებში მთაში უფრო არის. ნამდვილად ვეთანხმები, ხშირად ვიმეორებ, მთებშია თავისუფლება. მთაში მცხოვრები ადამიანები ნაკლებად იყვნენ დაქვემდებარებული ცენტრალიზებულ ხელისუფლებას და ამის გამო მათ ჰქონდათ მეტი თავისუფლება. რადგან ყველაზე ახლოს ვართ ხოლმე იმასთან, რასაც ქალაქში ან სხვა ადგილას შეიძლება ვემალებოდეთ და ჩვენ თავთან ვართ ყველაზე ახლოს მთაში. ძალიან დიდი სივრცე ჩანს მთაში, როცა ხარ, თავისუფლებას გაძლევს. ლიტერატურას თუ გავყვები, ყოველთვის რაღაც ძალასთან, გამძლეობასთან ასოცირდებოდა, იმას ასოცირდებოდა, სადაც უფრო მეტი თავისუფლება იყო. დღეისათვის რამდენად არის მთებში თავისუფლება ვერ გეტყვით, მაგრამ ადრე ნამდვილად იყო თავისუფლება, თუნდაც უბატონო სვანეთი. თავის უფლებას აძლევდნენ, რაც მათ სურდათ და რასაც თვლიდნენ, საჭიროდ ის ეკეთებინათ. მთები გაცილებით უფრო დაცული იყო ყოველთვის, თავისუფლების მოყვარული ხალხი ხშირად მიდიოდა, ასე ვთქვათ, მთაში და თავს აფარებდა უკანონობას, უსამართლობას. სვანეთზე მსმენია თავიანთი წესრიგი ქონდათ შექმნილი, რომელიც იყო გაცილებით სამართლიანი და რაღაც თვალსაზრისით გაცილებით მეტ თავისუფლებას აძლევდა ამ ადამიანებს და მგონია რომ ეგ არის გამოყოლილი.